მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ასე თემაზე. ენატრებით. როგორი მაგიური სიტყვა, რა რაღაცნაირი, აი ძალიან მრავლის მთქმელი სიტყვა. ენატრებით. ეს ისეთი სიტყვა, რა, აი ამ სიტყვაში დევს ინტერესი მისი მხრიდან თქვენს მიმართ. ფიქრები მისი მხრიდან თქვენს მიმართ, გრძნობები მისი მხრიდან თქვენს მიმართ და ამ ყველაფერს აერთიანებს აი ეს ერთი სიტყვა, მონატრება. ენატრებით, მოდით ვკითხოთ ჯეინ ოსტინის ტაროს. რამდენად ჩანს მისი მონატრება თქვენს მიმართ? ნახოთ და საერთოდ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო, ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? აქ ჩანს ყვავების ხუთიანი. ყვავების ხუთიანი, ეს არის ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, ფიქრი. აი ასე ხედავს თქვენს ურთიერთობას. რაღაცნაირად გეფიქრებათ ერთმანეთზე. კითხვის ნიშნები, ტოქსიურობა არის ნამდვილად. აქ არის თქვენი მცდელობა. მცდელობა აბარის მიმართ, მცდელობა შერიგებისკენ, შეხვედრისკენ. დიახ, არის მცდელობა, რომ თქვენ შერიგდეთ, რომ შეხვდეთ ერთმანეთს, რომ იყოთ ურთიერთობაში, აი ესე. შეიძლება ეს აშკარად არ გამოხატავთ, მაგრამ თქვენი მიწერმოწერა, თქვენი ზარი, მოკითხვა, თქვენი ფიქრები თუნდაც, სულაც რომ არაფერი არ გააკეთოთ და თქვენ იფიქროთ, ესეც უკვე მოქმედება. რამდენადაც ჩვენი ფიქრებით ერთ ინფორმაციულ ველში ვართ. ეს ხო იცით, ჩვენ ყველანი. საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. იქ იმყოფებით თქვენც. ფიქრობთ მასზე? იმის გვერდით ხართ. ხო გესმით? აი ესეთი სიტუაცია. აქ ჩანს თქვენი ფიქრები და თქვენ მენტალურ დონეზე იმყოფებით მის გვერდით. აი მის გვერდით ორი გული, თქვენ და ის. აბა ნახოთ ახლა. აქ ჩანს ემოციები, ნერვიულობა, აქტივობა შერიგებისკენ და შეხვედრა, შერიგება. აბა ნახოთ ნერვიულობაში რა გამოჩნდა. რატო ნერვიულობთ? კი, ისევ გამოჩნდა ფიქრები. ისევ გამოჩნდა ფიქრები და რაღაც იცით, აი რაღაც მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ ეს უნდა მოხდეს. თქვენ გენატრებათ ის, გინდათ რომ შემოვიდეს ისევ, დაბრუნდეს ისევ თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ აქტივობას როგორ ხედავს. აქტივობა 10-იანი და 10-იანი. 10-იანის კვერცხები და 10-იანის თასები ამოვიდა ერთმანეთზე, გესმით? 10-იანის კვერცხები ხომ არის აქტივობა და 10-იანის თასები კიდევ ფორტუნა და პლუს კიდევ ძალიან უახლოვდებით თქვენ აი კარგ ურთიერთობას. შეიძლება ითქვას, აი დაოჯახების წინა პერიოდია. Ну რაღაცნაირად აი ეს, აი ნახეთ აი. აი 2-10-იანი. 2-10-იანი. 10-იანის კვერცხები, 10-იანის თასები, გული, თან პლუს ფორტუნა. თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. აი ამის მიხედვით, ამ ინფორმაციის მიხედვით, ერთმანეთის ბედი. ეს ცოტა გავწიო გვერდზე. აი ესე. ერთმანეთის ბედი. დავაბრუნო ისევ კარტები თავის ადგილზე და მესამე კარტი, რომელიც აქ აი აღნიშნავს თქვენს შეხვედრას. აბა ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია აქვს? შეხვედრასთან დაკავშირებით. შეხვედრასთან დაკავშირებით. კი ბატონო, 4-იანის კვერცხები ამოვიდა. ანუ კარტში ეს არის ჯვრების 4-იანი და დიდი სიხარული, რომელსაც მოგიტან თქვენ მასთან შეხვედრა. როგორც აქ ხატია. აი ხო სიხარულისგან ხო აი ისურიან ხოლმე ქუდებს რაღაც, აი საზეიმო განწყობა გექნებათ ძალიან ისეთი გულში,
დიდი ბედნიერი შეგრძნება გექნებათ საყვარელ ადამიანს შეხვდებით. მოდით ახლა ვნახოთ როგორც ეთყობა თქვენ ხართ დაპაუზებულ ურთიერთობაში და ვნახოთ თქვენ გაინტერესებთ ახლა მისი მონატრება თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. მისი მონატრება თქვენს მიმართ. მისი მონატრება თქვენს მიმართ და იქვე შევეკითხოთ მისი ნაბიჯები რა იქნება მომავალში. მისი მონატრება თქვენს მიმართ. მისი მონატრება. ექვსიანის ყვავები ჩანს. ყვავების ექვსიანი ეს არის საღამოს გზა. საღამოს გზა და საღამოს გზაზე შეხვედრა. აბა ვნახოთ შეხვედრა ჯერ იმდენად გამოხატული არ არის. აჰა, ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები ჩანს. ხუთიანის თასები ეს არის როგორი ურთიერთობა იცით, აი რო ძალიან რო უყვართ ერთმანეთი და აი ეს დიდი სიყვარული რო იწვევს რაღაცა კონფლიქტებს. ტოქსინებს გამოყოფს, ტოქსინებს. აი ეს ისეთი ურთიერთობაა. თითქოს აი ეს დაპაუზება რაც მოხდა თქვენს ურთიერთობაში, აი ძალიან წამლად წაადგება თქვენს ურთიერთობას. რატომ იცით? აი ეს ხანმოკლე თუ ხანგრძლივი ეს დაშორება თქვენ დაგანახებთ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. და იგივეს დაინახავს ისიც, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის. ერთმანეთს უფრო დააფასებთ. ეს აუცილებელი იყო თქვენთვის. რომ უფრო საინტერესო გახდეთ ერთმანეთისთვის. აბა შემდეგ ნახოთ. რვიანის ყვავი ამოვიდა. ყვავების რვიანი ეს არის რაღაცა გამოუვალი სიტუაცია და თან თითქოს სამართლიანობა. აი რაღაცა ყველაფერი რაც ხდება ამ ურთიერთობაში ძალიან სამართლიანად ხდება, იცით? აი თითქოს ეს გამოუვალი სიტუაცია, თითქოს ეს ფიქრები, ეს ყველაფერი ეს ბრძოლა, ფარული ბრძოლა რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. ეს ყველაფერი მიდის ერთი მიზნისკენ. ეს არის მისი დაბრუნება, თქვენი ურთიერთობის აღდგენა. და ბოლოს აბოლოს შევეკითხოთ და იქნებ გამოიკვეთოს მისი გრძნობები. მისი გრძნობები ნახოთ. მისი გრძნობები. მისი გრძნობები არის შეიძლება ითქვას აი ამ ჩაიდანივით დუხს. ჩუმად დუხს, აი ისე რომ არამჟღავნებს, გესმით? არაჩვენებს არავის და მithumetes თქვენ არ გაჩვენებთ ამას. დუღილი აქვს გრძნობების, ნუ სასწაული. ტუზის გვერდხები ენატრებით, სიგიჟემდე ენატრებით. მონატრებაო და ასეთი მონატრება ტუზის გვერდხია. გვერდხები ეს არის ცეცხლოვანი ნიშანი. ცეცხლი, ენერგია, დუხს. ხო ხედავთ, ნახეთ. დუხს. ასე დუხს მისი ემოციები, მისი მონატრება თქვენს მიმართ. სწორედ ეს ვიდეო იქნება აი ამ დასათაურებით. ენატრებით? რა თქმა უნდა, ძალიან ენატრებით. ნახოთ მისი ნაბიჯები ახლა. მისი ნაბიჯები, რომელსაც გადმოდგავს ეს პიროვნება. ნაბიჯები მისი, როგორ ხედავს? როგორ ხედავს მის ნაბიჯებს? შევხედოთ ერთი. მისი ნაბიჯები. თქვენ იმედი გაქვთ, რა თქმა უნდა, იმედი რო გაქვთ, ასეთივე ენერგიას უგზავნით მასაც, პოზიტიურს, იმედიანს, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ამურთი მასაც ეს უნდა. მასაც უნდა დაბრუნება ამურთიერთობას, მასაც უნდა თქვენი ნახვა და ჩახუტება გულში. მასაც ვხართ. აბა ნახოთ. რვიანის კვერთხები. დიდი სიხარული გელოდებათ ორივეს. ორივეს ძალიან დიდი სიხარული გელოდებათ. ეს იქნება რაღაც ისეთი მოვარდნილი ბედნიერების ტალღა, რომელიც ორივეს გაგაბრუებთ აი ამ ბედნიერებით. ეს არის სიყვარულის ტალღა, ჩემო კარგებო. მოდი ერთი მაინტერესებს დაოჯახების პერსპექტივას თუ ხედავს კარტი. დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ აბა. იმიტომ რომ
მას ენატრებით ძალიან. Ჩვენ გიყვართ და მოწადინებული ხართ, რომ ერთად იყოთ. Машин რაღა უშლის ხელს თქვენს ერთად ყოფნას? Რაღა უშლის? Აბა ვნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. ხედავთ რა მოვიდა. პირდაპირ პროპორციული კარტი ამოვიდა. პირდაპირო პასუხობს ამ შეკითხვას. დაოჯახების პერსპექტივა და აგერ დაოჯახებაც. Თან ფორტუნა, თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. აი ეს. დაოჯახების თემაც გადაწყვეტილია ჩემოკარგებო ტაროს სამყაროში, თქვენი დაოჯახების თემა. რაც თქვენ არ იცით, ის ტარო მიცის უკვე. რა თქმა უნდა, ეს იყო ახლა საჯარო გაშლა და მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ზუსტად სიტყვასიტყვით ახდება და რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, მაგრამ თქვენ ალბათ ეს უკვე იცით, როგორი განვითარებაც ექნება ამ ურთიერთობას. აი ესე ჩემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, ვინც ახლა იწერს ტაროს არხს, ყველას დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, მათაც დიდი მადლობა. და ვინც სტუმრის სტატუსით არის ახლა შემოსული და ვერ გადაუწყვეტია გამოიწეროს თუ არა, თქვენც დიდი მადლობა. ჩემოკარგებო, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე შეკითხვებზე. აი ასე შემოკარგებ, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით დამშვიდებული, დაწყნარებული, გაწონასწორებული, გახარებული და შეიარაღებული. აი ასე გეცოდინებათ, როდის როგორ მოიქცეთ, ესა თუ ის პიროვნება შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში, ვინ არის, რა არის, იქნებ თქვენ ვერ ხვდებით ვინ არის და რა არის, ხო? ამ დროს ტარო გეხმარებათ. კარგით, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.